თბილისი ისტორიული და რელიგიური ძეგლების სიმრავლით გამოირჩევა. ტაძარი, სადაც ახლა ჩვენ მიმყოფებით, მე-15 საუკუნეებში აგებული და ის ცეცხლთაყვანისმცემლებს ეკუთვნოდათ. ათეშგა იგივე ცეცხლის ტაძარი კლდისუბანში გომის ქუჩაზე მდებარეობს. ისტორიული ცნობებით ზოროასტრიზმი იგივე ცეცხლთაყვანისმცემლობა საქართველოში მე-5 საუკუნეში ვახტანგ გორგასალის მეფობისას საკმაოდ გავრცელებული იყო. თბილისში მდებარე ათეშგაც სწორედ მე-5-7 საუკუნეებში აშენებულა. ეს სწორედ ის პერიოდია, როცა სტეფანოს პირველი ქართლის ერისმთავარი მოღვაწეობს ამ დროს, რომელიც აშკარა ყოველგვარი შეფარვის გარეშე ირანის მხარეს არის და იზიარებს მის პოლიტიკურ დოქტრინას. Da es ertchwa Khostomeoris gamertebas da es soret ani iranulis zetsolis shededia ateshka. Am nagebobam saukuneebis shemdegat cheinarchuna istoriuli sakhelzodeba. Atesh sparsulat tsetskhls nishnavs, gakhki adgils, ateshka igive tsetskhlis sagzebeli. Saukuneta ganmalobashi nagebobam sakhe itsvala. Arsebuli mosazrebis tanakhmat ateshka 1724 tsilidan tbilisi gabatonebuli turkebis mier mechetad gadaketda. Dremde შემორჩენილმა ნაგებობამ სავარაუდოდ მე-17 საუკუნეში შიგნით მოიქცია ძველი ცეცხლის ტაძარი. Იგი კუბის ფორმის აგურის შენობას წარმოადგენს. ინტერიერის 4-ვე კედელზე თაღოვანი ნიშებია, შენობა გუმბათით იყო გადახურული. Savaraudot 1725 წელს თურქების თბილისიდან განდევნისას ნადირ შაჰის მიერ დანგრეული ორი მეჩეთიდან ერთ-ერთი ეს ტაძარია. აღმოჩნდა, რომ დედაქალში რაზედაც დგას კუბოვან მასივში. Ich mache das auch რომელიც რომელიც weil ich das auch nicht mehr so gut mache. Ich mache das nicht mehr so gut. მოგვიანებით შენობა გამოყენებული ყოფილა საწყობად, ხოლო მე-19 საუკუნეში საცხოვრებლად. Ახლა ძეგლი საცხოვრებელ სახლს ერწყმის. 2007-2009 წლებში კომპანია ICOMOS საქართველომ ათეშგას რეკონსტრუქცია ჩაუტარა. ამჟამად მთელი შენობა დროებითი სახურავითაა გადახურული. აღსანიშნავია, რომ თბილისის ათეშგა ერთადერთია იმ ზოროასტრული ტაძრებიდან, რომელიც დღემდე შემორჩა. ქართველ და უცხოელ ტურისტებს კი ამ ძეგლის მონახულება თავისუფლად შეუძლიათ.